საქართველოს მთავრობაში დასაქმების სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა იქმნება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრად ვანო მერაბიშვილის წარდგენისას განაცხადა. პრეზიდენტის ინფორმაციით ჩამოყალიბდება დასაქმების ახალი პროგრამა თავისი პრიორიტეტებით. კი ხუროშვილის განცხადებით სახელმწიფო მინისტრის ახალი პოსტის შემოღება საკონსტიტუციო ცვლილება არ ჭირდება და ამ პოსტის შემოღება პრეზიდენტის ბრძანებულებით ხდება. პრეზიდენტის ინფორმაციით მთავრობა 2 ივლისს საქართველოს პარლამენტს ახალ პროგრამას წარუდგენს და ვანო მერაბიშვილის მთავრობის ახალ შემადგენლობას წარადგენს დასამტკიცებლად. ახალი პარლამენტის არჩევნები ორი ჩვენი მოქალაქისთვის. ჩვენ წარმოვადგენთ ორშაბათს ახალ პროგრამას. საქართველოს მთავრობაში შეიქმნება ასევე დამატებით ახალი პოსტი დასაქმების სახელმწიფო მინისტრის. ჩამოყალიბდება ცალკე დასაქმების პროგრამა ყველა თავის პრიორიტეტებით